მოგესალმებით, სამაწყობლო კომპანია ბოლნელის პირდაპირ ეთერშია გადაცემა აქტუალური ინტერვიუ, მე მისი წამყვანი ფერიდე ტულდიანი ვარ. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ ბოლნისის მუნიციპალიტეტის 2016 წლის ბიუჯეტის პროექტის შესახებ. ჩვენ სტუმართან ერთად დეტალურად განვიხილავთ მას. მასე დღევანდელი სტუდიის სტუმარია ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგეობის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის უფროსი ოთარ ხუტიაშვილი. მოგესალმებით ბატონო ოთარ, მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის. ბატონო ოთარ, სანამ მომავალ წლის საბიუჯეტო პარამეტრებზე დავიწყებთ საუბარს, მოდით ჩვენს მაყურებელს ვუთხრათ, მიმდინარე წლის ბიუჯეტზე რამდენი მილიონი ლარი იყო საშემოსავლო და ხარჯვითი ნაწილი, როგორია მისი შესრულება და წლის მანძილზე რამდენჯერ მოხდა მასში ცვლილების განხორციელება? კი ბატონო, მოგახსენებთ, მიმდინარე წლის ბიუჯეტი ბოლნისის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი ბიუჯეტი საბოლოო სახით ჩამოყალიბდა 19.547.000 ლარით, 300 ლარით. საანგარიშო პერიოდში მობილიზებული იქნა 17.959.000 ლარი, რაც გეგმის 92% შეადგენს. ფაქტიურად ეს მონაცემები არის 19-20 ნოემბრის მონაცემები შემოსავლების პროგნოზგეოვნებით, რომელიც უკვე შესრულებადია და ალბათ კონკრეტულად ჩაყოლები გადასახადებს და იქაც მოგახსენებთ, რომ ჩვენ ბიუჯეტი წესით გადაჭარბებით უნდა დავასრულოთ. კონკრეტულად მე გეტყვით გადასახადებს ძირითადად რომელი გადასახადები შემოდის ჩვენს ბიუჯეტში. ეს არის ადგილობრივი ქონების გადასახადი. ქონების გადასახადი იშლება როგორც საწარმოთა ქონების გადასახადი და ისე ფიზიკურ პირთა ქონების გადასახადი, აგრეთვე სასოფლო-სამეურნეო მიწის გადასახადი და არასასოფლო-სამეურნეო მიწის გადასახადი. აღნიშნულ ქონების გადასახადში გვაქვს ასეთი პროგნოზი, დაგეგმილი მქონდა 2 მილიონი ლარის ოდენობაში მიმდინარე წელს ჩვენ ბიუჯეტით შემოსულია 13.200.000 ლარი, ანუ გეგმის 60%. აქ ძირითადად წაინაც მოგახსენებთ, რომ სასოფლო-სამეურნეო მიწაზე და არასასოფლო-სამეურნეო მიწის გადასახადები შედის ამ გადასახადში და კონკრეტულად გეტყვით, სასოფლო-სამეურნეო მიწის გადასახადი 840.000 ლარიდან მობილიზებული იქნა 729.000 ლარი, ანუ გეგმის 87%. არასასოფლო-სამეურნეო მიწის გადასახადში გვაქვს დაპოლიტურად ცოტა გარღვევა, მაგრამ ამ გადასახადში ცდილობდებით, რომ შემოსავლები შემოვა წლის ბოლომდე. ძირითადი გადასახადი, რომელიც ბოლნისის მუნიციპალიტეტია, ასე ვთქვათ, რის ხარჯზეც ბოლნისის მუნიციპალიტეტი ფუნქციონირებს, ეს არის ბუნებრივი რესურსების გადასახადი, ანუ მოსაკრებელი ბუნებრივი რესურსების სარგებლობისათვის. აღნიშნული გადასახადი განისაზღვრა 13.094.000 ლარით. დღეს მდგომარეობით შემოსულია 12.880.000 ლარი, რაც გეგმის 96.2%-ია. ანუ მე რასაც გულისხმობდი, რომ გადაჭარბებით შესრულდება ბიუჯეტი ამ გადასახადს, კონკრეტულად ამ გადასახადს გულისხმობდი და სავარაუდოდ ჩვენ ამ გადასახადში გვექნება ჭარბი შემოსავალი. ესე იგი ბიუჯეტი წლის ბოლოსთვის 100%-ით შესრულდება, როგორც ასეთია. რა პრინციპული განსხვავება 2015-სა და 2016 წლის ბიუჯეტებს შორის? მაგასაც მოგახსენებთ ბიუჯეტის თქვენ კითხვა დამისვით, რამდენჯერ იყო მისი დაზუსტება და შესაბამისად რამდენი ცვლილება განახორციელდა. თავდაპირველი ბიუჯეტი ბოლნისის მუნიციპალიტეტმა მოგეხსენებათ მე ამ საბიუჯეტო პროცედურებსაც მოგახსენებთ, რომ თუ რა დროს და როგორ დგინდება ბიუჯეტი. შარშან 2015 წლის 25 დეკემბერს ჩვენ დავამტკიცეთ 2015 წლის ბიუჯეტის პროექტი, რომელმაც შეადგინა 13.960.000 ლარი. შესაბამისად წლის ბოლომდე, ანუ 20 ნოემბრის მდგომარეობით განიცადა სულ 12 ცვლილება ჩვენმა ბიუჯეტმა. რა თქმა უნდა, სხვადასხვა
ადგილობრივად სხვადასხვა გადასახადებში და ასე შემდეგ. Მთლიანობაში ჩვენს ბიუჯეტს ანუ 13.960.000 ლარს დაემატა 5.587.000 ლარი. მათ შორის ცენტრალური ბიუჯეტის თანხა დაემატა 2.826.600 ლარი, რომელიც შედგება როგორც რეგიონალური განვითარების პოლიტიკიდან წამოსული თანხებით, ის ასევე სოფლის პროგრამებით გასათვალისწინებელი თანხებით. რაც შეეხება ჩვენს ადგილობრივ ბიუჯეტს, ჩვენი ადგილობრივი ბიუჯეტი დაზუსტდა 2.760.000 ლარით. კონკრეტულად 2.150.000 ლარი დაემატა ბუნებრივ მოსაკრებლებს და 521.000 ლარი გადმოყვა წლის დასაწყისისთვის ნაშთი. ანუ ეს ყოველთვის წლის ბოლოსთვის რაღაც თანხა რჩება, ანუ ის ჭარბი იქნება თუ რა თანხა იქნება და შემდეგ მომავალი წლის ბიუჯეტის ცვლილების დროს, ანუ იანვარში ხდება ხოლმე მაგი, მე ზუსტდება ეს ბიუჯეტი. ანუ მთლიანობაში ჩვენ ესეთი სურათი გვაქვს, ჩვენ თავდაპირველი ბიუჯეტი დავამტკიცეთ 3.960.000 ლარი 2015 წლის, ხოლო რაც შეეხება 2016 წლის ბიუჯეტს ვამტკიცებთ უკვე გაზრდილი პარამეტრებით და ეს იქნება 16.200.000 ლარით განსაზღვრული. რა თქმა უნდა, ამაში ჯერჯერობით არ შედის ის ნაშთი, რაც გადაყვება მომავალ წელს, იმიტომ რომ ჯერ საბიუჯეტო წელი არ დასრულებულა, მიმდინარეობს და აქედან გამომდინარე აღნიშნული პარამეტრი გოცვლილია უკვე 1 იანვარს. ანუ სამუშაო პროცესი. ძირითადი პრინციპული განსხვავებები რა არის ორი გარდა იმისა, რომ თანხობრივად გაიზარდა ბიუჯეტი? რა თქმა უნდა, როცა შემოსავლები გვესდება, პრინციპი ზუსტად ეგ არის, რომ შემოსავლები გვესდება, ხარჯვითი ნაწილიც რა თქმა უნდა რამდენობით იზრდება. ახლა ჩვენ რო ქონდა 3.960.000 და გავხადეთ 16.200 და გაგვეზარდა 2.240.000 ლარით, იგივე ხარჯებში გაგვეზარდა ეს თანხობრივად და ხარჯვით ნაწილსაც დაემატა რაღაც კიდევ დამატებითი სამუშაოები, რაც უნდა განახორციელოს მომავალ წელს ბოლნისის მუნიციპალიტეტმა. კერძოდ კონკრეტულად აღნიშნული გადასახადების ხარჯვითი ნაწილი დაემატა კონკრეტულად ინფრასტრუქტურულ შენობლებებს და სოციალურ პროგრამებს. ძირითადი თანხის გადაგაწილება მოხდა ამ პრიორიტეტების მიხედვით, ანუ ინფრასტრუქტურა და სოციალური პროგრამები. მერე შემდგომ, რა თქმა უნდა, გადაგაწილდა კომუნალური გადასახადები, მოგეხსენებათ, რომ გაიზარდა აღნიშნული გადასახადი ტარიფი მოემატა ელექტროენერგიას და შესაბამისად ბოლნისის მუნიციპალიტეტსაც მთლიანად გარეგანათება იქნება ეს თუ საჯარო სამსახურების ელექტროენერგიით მომსახურება და ხარჯვა გასტილია კუთხეს, იმიტომ რომ რომელ დარგებშია თანხების მატება? თქვენ აღნიშნოთ, რომ თანხები დაემატა სოციალურ და ინფრასტრუქტურულ პროგრამებს. და გარდა ამისა, კიდევ სად მოხდა თანხების გაზრდა და შემცირება ხო არ მომხდარა რომელიმე დარგში მომავალ წელს? არც ერთ დარგში არ მომხდარა შემცირება, თითქმის ყველა დარგში გვაქვს მატება, და შესაბამისად გადანაწილებულია ის 16.200.000 ლარი შესაბამისად ყველა ხარჯში. ანუ მე უფრო რატო გამოვყავ ინფრასტრუქტურა და სოციალური პროგრამები მეტი წილი ამ დარგებში არის მომატებული თანხები. და მე კონკრეტულად შემიძლია ინფრასტრუქტურას ჩავიშალოთ და დიახ, ცოტა მოგვიანებით რო ჩავშალოთ ინფრასტრუქტურას და ის და იცით, ყველაზე საინტერესოა რა პრინციპით მოხდა საბიუჯეტო პრიორიტეტების განსაზღვრა. პრინციპულად მოგეხსენებათ ეს ორი ხარჯვითი ნაწილი, რომელიც მე მოგახსენეთ, ანუ ინფრასტრუქტურული პროექტები და სოციალური პროექტები სახელმწიფო ბიუჯეტის პრიორიტეტებიც არის. საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტი ამ პრიორიტეტების მიხედვით იცვლებოდა. ჩვენს რა თქმა უნდა არ გადაუხვიეთ ამ წესს და პრიორიტეტებად უფრო მეტწილად ავიღეთ სოციალური პროგრამები და ინფრასტრუქტურული პროექტები. ძირითადად ამ კუთხით არის ჩვენს რაიონში კი არა მთლიანად ჩვენს ქვეყანაში ამ კუთხებით არის მოსუსტებული, ანუ ბევრი რაღაცა გვაქვს გასაკეთებელი, იგივე ძალიან ბევრი სოციალურად შეჭირებული ადამიანი ყავს და მაქსიმალურად გავზარდეთ მომავალ წლის ბიუჯეტი, რომ აღნიშნული პრობლემები მოვარებულიყო.
ბატონო, რადგან ამ თემას შევეხეთ, მოდით მაყურებლისთვის და საზოგადოებისთვის უფრო ნათელი რომ იყოს, იქნებ დავხატოთ სრული სურათი, როგორ ხდება ბიუჯეტის დაგეგმარება და საზოგადოებას რა როლი აკისრია მასში და მოდი აქვე გითხავთ იმას, როდის დაიწყო 2016 წლის ბიუჯეტის ფორმირების პროცესი და რა დროის მანძილზე გაგრძელდა ეს? მოგეცემებათ, ჩვენ ხელმძღვანელობთ საქართველოს კანონებით, ანუ კონკრეტულად საბიუჯეტო სისტემის შესახებ კანონით და ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსით და სხვადასხვა ნორმატიული აქტებით, რის მიხედვითაც მუნიციპალიტეტებთან მთლიანად განვიხილვა მუშაობთ და ასე ვთქვათ, ამ ბიუჯეტის პროცესს მოდით. ბიუჯეტის პროცესი იწყება 1 მარტიდან, ანუ 1 მარტიდან გამოიცემა ადმინისტრაციული სამმართველო აქტი, სადაც მტკიცდება ვადები და წარდგენის ნუსხა და წარდგენის ვადები. შემდგომში მზადდება ბიუჯეტის პრიორიტეტები, ასე ვთქვათ, რომელიც აღნიშნული პრიორიტეტები, როგორც ბიუჯეტის შედის 2016 წლის ბიუჯეტის პროექტი შედის, იგივე შედის ბიუჯეტის პრიორიტეტები. ანუ მომავალი წლის ბიუჯეტის პრიორიტეტებზე არ არის სამსახური ლაპარაკი, მარტო იქ აღნიშნული არის 2017 წელი, 2019 წლის წელზე არის გაწერილი აღნიშნული პრიორიტეტები. თუ რა პრიორიტეტების მიხედვით უნდა ეხმაროს მომავალ წლებში ბონისის მუნიციპალიტეტის განგროვა. შეიძლება განიცადოს იქ ცვლილებები, ხო 2018 წლისთვის რაღაც პრიორიტეტი შეიძლება ამ დროისთვის დღეს პრიორიტეტია, მაგრამ შემდგომში არ იყოს, მაგრამ ეს დიდ განსხვავებას არ აძლევს ხოლმე ყოველ შემთხვევაში ის პრიორიტეტი რჩება ხოლმე, რასაც ჩვენ გვეუბნებთ. შემდგომში საბიუჯეტო პროცესში 15 ნოემბრამდე ამასრულებელია, ანუ გამგეობა ჩვენ წარუდგენთ პროექტს საკრებულოს წარმოადგენლ ორგანოს განხილვისათვის, განხილვის პროცესში საკრებულო გაივლის ფრაქციებით, კომისიებით, გადახედავთ თუ რამე შეცდომები შეშენიშნები ექნება და თუ რამე იქნება გასათვალისწინებელი, მოგვიბრუნებენ ჩვენ ამას 25 ნოემბრამდე და შემდგომში 10 დეკემბრამდე ჩვენ უნდა წარუდგინოთ ახალი ბიუჯეტის პროექტი და უნდა მოხდეს მე შემდგომში 20 დეკემბრამდე, 25 დეკემბრამდე აღნიშნული ბიუჯეტის დამტკიცება. კანონის ფარგლებში. თქვენ 16 ნოემბრის საკრებულოს ხდომაზე დეპუტატებს წარუდგინეთ აღნიშნული პროექტი. ამ ხნის მანძილზე, რა თქმა უნდა, მიმდინარეობს ალბათ საკრებულოში გახსნა, როგორც ვიცით, დღესაც იყო ერთ-ერთ კომისიაზე აღნიშნული პროექტის განხილვა. მოდით ნახოთ სიუჟეტი, სადაც აღმასრულებელმა ორგანომ, წარმომადგენლობით ორგანოს გააცნო ადგილობრივი ბიუჯეტის პროექტი. ბოლნისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 16 ნოემბრის მორიგ სხდომაზე დაბა კაზრეთის დამოუკიდებელმა მაჟორიტარმა ტარიელ ჯაყელმა კენჭისყრაში მონაწილეობა არ მიიღო და სხდომა პროტესტის ნიშნად დატოვა, რაც გამოიწვია იმან, რომ მის მიერ წამოყენებულ საკითხს გაიზარდოს დეპუტატების ხარჯის ანაზღაურება, რასაც ხელფასის სახით ყოველთვიურად იღებენ, მხარი არავინ დაუჭირა. საკრებულოს წევრებმა ინიციატივის უარყოფის არგუმენტად წლის მიწურული დაასახელეს. საკრებულოს ციოს 250.000-დან. როგორ შეიძლება რომ საკრებულოს წევრებზე რაღაცა გამოუნახოთ? მithumetes ახალი წელი მოდის და რაღაც. როგორ? თქვენი ის არის რომ უნდა დააყენოთ. ვაყენოთ საკითხს. ესე იგი არ უწევთ. წლის ბოლოა ამოიწურა ყველა ისა და ეს რო დაგეყენათ აგვისტოში. მაშინ გათვალისწინებული იქნებოდა სექტემბერში, მეოთხე კვარტალის მაისში. შესაძლებელი იქნებოდა მაგრამ. ეს ოპერალა დარჩა. საკრებულოს სხდომა სულ 24 დეპუტატი ესწრებოდა და მათ დღის წესრიგით ორი საკითხი განიხილეს. კანონმდებლეს აღმასრულებელმა ორგანომ 2016 წლის ბიუჯეტის პროექტი წარუდგინა. მომავალი წლიდან მუნიციპალიტეტის მთავარი ფინანსური დოკუმენტი 2.100.000 ლარით გაიზარდა და ჯამში 16.200.000 ლარი შეადგინა. აღნიშნული ზრდა განაპირობა 1 იანვრიდან საგადასახადო კოდექსში 2016 წლის 1 იანვრიდან საგადასახადო კოდექსში შედის ცვლილება
და საშემოსავლო გადასახადიდან ფიზიკური პირთა საქმიანობიდან მიღებული შემოსავლებიდან მიღებული შემოსავლე, რომელიც ცენტრალურ ბიუჯეტში მიდიოდა, აღნიშნული შემოსავალი დარჩება ჩვენს ბიუჯეტში. აგრეთვე გავზარდეთ ჩვენ ბუნებრივი რესურსების მოსაკრებელი, ეს ორი ძირითადი შემოსავალია, რომელმაც განაპირობა პირველად ბიუჯეტთან დაკავშირებით, რომელიც აღარ მოგახსენეთ, ზრდა. Deputatema გამგეობის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის უფროსისგან მოისმინეს ბიუჯეტის პროექტის შესახებ ინფორმაცია. უმცირესობისა და უმრავლესობის წევრებმაც განაცხადეს, რომ დოკუმენტს დეტალურად შეისწავლიან და მას შემდეგ გააკეთებენ შეფასებას. Დეტალური ანალიზი ბიუჯეტის პროექტი არ გაკეთებულა, ეს იყო პროექტის მონახაზი უბრალოდ, რაც გულისხმობს შემოსულ თანხებს, ხარჯებს, ბალანსს და გაწერილი ძირითადად და დეტალური ანალიზი ამისი არ ყოფილა. საინტერესოა რას ვაკეთებთ, რომელ ინფრასტრუქტურულ პროექტებზეა საუბარი, რამდენად პრიორიტეტული არის ეს დღეს ჩვენი მოსახლეობისათვის, ამას სჭირდება კარგად შესწავლა და შემდეგ გადაწყვეტილების მიღება. ჩვენ ყველა დეპუტატებს დაგვირიგდება ეს პროექტი გავეცნობით ძირეულად. ამის შემდეგ ჩატარდება ფრაქციის ხდომა, სადაც ვიმსჯელებთ ამ 2016 წლის ბიუჯეტის შესახებ. გავივლით ბიუჯეტს და აუცილებლად დავუჭერთ მხარს. აბაგაზეთის ტერიტორიაზე, სადაც უნდა მოხდეს 20 ოჯახის შესახება. წარმომადგენლობითმა ორგანომ მეორე საკითხი ერთხმად მიიღო, რაც ეხებოდა ბოლნისის მუნიციპალიტეტის სოციალურ საცხოვრისში შესასახლებელი ბენეფიციარების ოჯახების შერჩევისა და სოციალური საცხოვრისის შემდგომში მონიტორინგის განხორციელების წესში ცვლილების შეტანას. კერძოდ, 2015 წლის 16 მარტის ნომერ 19 დადგენილების თანახმად პრიორიტეტი მიენიჭება მრავალშვილიან შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირის ოჯახებს, რომელთა სახელზეც არანაირი საცხოვრებელი ფართი არ რეგისტრირდება. ცვლილების თანახმად ზემოთ ჩამონათვალთან ერთად შერჩევის პროცესში კომისია დაბა კაზრეთში და სოფელ ბალიჩი მცხოვრებლებს მიენიჭებთ უპირატესობას. ჩვენ კვლავ სტუდიაში ვართ, ვაგრძელებთ საუბარს. არის თუ არა ამ დროისთვის რაიმე შენიშვნები დეპუტატების მხრიდან? ჯერჯერობით არაფერი შენიშვნები არ აქვს. ამ ეტაპისთვის ყოველ შემთხვევაში კარგი, თქვენ აღნიშნეთ, რომ სოციალური სფეროა ერთ-ერთი პრიორიტეტული და რა თანხაა გამოყოფილი სოციალურ დახმარებაზე, ჯანდაცვის მომსახურებაზე, მოქალაქეთა დახმარებისთვის. ჩვენ ვიცით, რომ მოსახლეობის წინაშე მრავალი პრობლემაა, რომელთა გადაჭრაც თავად არ შეუძლია და რამდენადაა განსაზღვრული ბიუჯეტში აღნიშნული საკითხები. მე წლების მიხედვით შემიძლია აღნიშნული საკითხი მოვახსენოთ. მაგალითისთვის გეტყვით, 2014 წლის ფაქტი ფაქტიურად რა დაიხარჯა აღნიშნულ სოციალურ დაუცველებზე შეადგინა თვიანობაში 738,000 ლარი. გეგმით ჩვენ დღეს მდგომარეობით დაზუსტებული გვაქვს 1,92,000 ლარი და მომავალ წელს უკვე იგებება პროექტით 1,454,000 ლარი. ანუ 400,000 გიზდება უკვე სოციალური პროგრამა. კონკრეტულად შემიძლია მე ჩამოგითვალოთ სხვადასხვა მუხლები შედის აღნიშნული სოციალურ პროგრამებში. ძირითადად ეს რა თქმა უნდა ფინანსდებიან ის მოსახლეობა, რომელსაც რა თქმა უნდა ფულების მიხედვით არის განსაზღვრული და სოციალურ სააგენტოსთან ერთად ხდება ამ ფულების მინიჭება. ავადმყოფთა მედიკამენტებით უზრუნველყოფა 2014 წლის ფაქტთან შედარებით გაზრდილი გვაქვს და უკვე გვაქვს 115,000 ლარი. მატერიალური დახმარებები 79,500 ლარიდან გაზრდილი გვაქვს 153,000 ლარამდე. ძირითადად სადაც დიდი გაზრდებია. სამედიცინო უზრუნველყოფის პროგრამა 193,000 ლარიდან გაზრდილი გვაქვს 282,000 ლარამდე. დახმარებები და ძირითადი განაცემები 189,000 ლარიდან გაზრდილი გვაქვს 402,000 ლარამდე. ძირითადად ყველაზე ბევრი ბენეფიციარი ამ აღნიშნულ პროგრამაშია და მოგეხსენებათ აქ მარტო მატერიალური დახმარებები არ არის, აქ არის ერთჯერადი და აგრეთვე მედიკამენტებით, აგრეთვე ოპერაციები და სხვადასხვა პროგრამებია ამაში ჩაშლილი. აგრეთვე ჩვენ 2014 წლის ბიუჯეტში არ იყოს გათვალისწინებული სტიციის შემდგარი მеханизმის ზიანის არასაღებურება
ესეთი მუხლი იყო, მაგრამ ძალიან მწირი ნაწილი მიდიოდა და 3500 ლარი იყო 2014 წლის ფაქტიური შესრულება, ხოლო რაც შეეხება მომავალს 200.000 ლარით მინდა რომ დავიგმოთ და გაიზარდოს აღნიშნული მუხლი. ასე რომ ძალიან თითქმის ყველა მიმართულებით იზრდება სოციალური პროგრამები და იმედი გვაქვს რომ მომავალ წლის მიმდინარე საბიუჯეტო პროცესშიც თუ რაიმე ჭარბი შემოსავალი იქნება მუნიციპალიტეტს შემდგომში კიდევ მოხდება რაღაც თვალსაზრისით გადახედვა და გადამოსვლა. ასევე რომ ვისაუბროთ რა ინფრასტრუქტურული კაპიტალური პროექტები ფინანსდება მომავალ წლისთვის და რა თანხაა ამისთვის განკუთვნილი. აღნიშნული თანხა როგორც ასეთი დაიგეგმა ჩვენს მომავალ წლის ბიუჯეტში შესულია პროექტის სახით 1.940.000 ლარი, მაგრამ აღნიშნული თანხა კორექტირება უნდა გავაკეთოთ ჩვენ თვითონ და გავზარდოთ კიდევ აღნიშნული ინფრასტრუქტურული პროექტი. იქიდან გამომდინარე რომ აღნიშნულ ხარჯს ან ინფრასტრუქტურული პროექტების ხარჯს, რასაც კაპიტალურ სამუშაოები ქვია, არეგულირებს ორგანული კანონი, რომელიც ითვალისწინებს წინა საბიუჯეტო წლის გეგმის საშუალო მაჩვენებლის ოდენობა უნდა იყოს აღნიშნული თანხა. ანუ იმ თანხიდან გამომდინარე, რასაც ჩვენ გვეგმავთ, ალბათ ბიუჯეტის პროექტს რომ მოგვიბრუნებს საკრებულო, ჩვენ აუცილებლად დავკორექტირებთ ამ თანხას და კორექტირებულ თანხას შევდან. ამ ეტაპისთვის 1.940.000 ლარი, მაგრამ ამ დაემატება დაახლოებით 600.000 ლარი კიდევ აღნიშნულ ხარჯს. კონკრეტულად ახლა ამ ეტაპისთვის რა თქმა უნდა გაშლილი გვაქვს ეს თანხაზე 1.940.000 ლარზე. შეიძლება თუ შესაძლებელი რომ გავაცნოთ ეს პროექტი. ამ ეტაპისთვის წარდგენილი გვაქვს შესაბამისად საკრებულოში ცენტრალური პარკისა და შენობის რეაბილიტაციისათვის 610.000 ლარი, გეოლოგების დასახლებაში ახალი ბაღის შემოვლება 400.000 ლარი, ბოლნისის მუნიციპალიტეტის გზების მოვლა შენახვა 200.000 ლარი, სოფელ რატევნის სტადიონის რეაბილიტაცია 180.000 ლარი, ქალაქ ბოლნისის შუქნიშნების დამონტაჟება 160.000 ლარი, დაბა კაზრეთში სოციალურ და დაუცველთა სასადილოს რეაბილიტაცია 100.000 ლარი, გეგმავთ ამ პროექტს რომ მარტო მხოლოდ ბოლნისის ქალაქ ბოლნისში ფუნქციონირებს აღნიშნული სასადილოები და ვიდა რომ დაბა კაზრეთში სოციალური საცხოვრისიც დაბა კაზრეთის კულტურის სახლის რეაბილიტაცია 95.000 ლარი, დაბა კაზრეთის ხიდის რეაბილიტაცია 30.000 ლარი, ხატისოფლის ხიდის რეაბილიტაცია 30.000 ლარი და საპროექტო სამუშაოებზე გვაქვს კიდევ გამოყოფილი 95.000 ლარი, რომლებიც უნდა მოხმარდეს ადმინისტრაციული შენობების, გზების, გარეგანათების, არხების, სპორტული შენობების, ბაღების და პარკების შენობების, პარკისა და შენობების საპროექტო სამუშაოებს. ანუ აქაც ჩამოყალიბდება საპროექტო სამუშაოები, აი ეს თანხა რაც გითხარით, მე თუ დაიკეთებო, რა თქმა უნდა გადანაწილდება იქით. და რამდენად იყო ამ პრიორიტეტების შერჩევაში მოსახლეობა ჩართული, იყო თუ არა მათი მხრიდან შენიშვნები და იყო თუ არა მათი წინადადებები გათვალისწინებული. სამაუწყებლო კომპანია ბოლნელმა მოამზადა მცირე სიუჟეტი იმასთან დაკავშირებით, თუ რა ძირითადი მოთხოვნები აქვს ადგილობრივ მოსახლეობას და რა პრიორიტეტებია განსაზღვრული ადგილობრივ ბიუჯეტში. მას ასე მოდით ვნახოთ მომზადებული რეპორტაჟი და კვლავ დავბრუნდეთ სტუდიაში და განვაგრძელოთ საუბარი. ბოლნისის მუნიციპალიტეტში ოქტომბრის თვეში დაიწყო 2016 წლის ბიუჯეტის ფორმირებაზე მუშაობა. სამაუწყებლო კომპანია ბოლნელმა ქალაქში მცირე გამოკითხვა ჩაატარა, რამდენადაა ინფორმირებული აღნიშნულზე მოსახლეობა და რა არის მათთვის მთავარი პრიორიტეტული პროექტი მომავალი წლისთვის. ნაწილს ინფორმაცია არ აქვს, ნაწილი კი საკუთარ მოსაზრებებს აფიქსირებს. პირველ რიგში დამაკავშირებელი გზაა, რომ იარო და არ დაიღალო მოძრაობით რა ესე რომ და არ ჯობია პირველ რიგში მე მგონი გზა. სულ ყველაფერი რო გაკეთეთ კარგია. ყველაფერი კანალიზაცია, წყალიც, გაზით,
და ყველაფერი. რომ ხალხი იცხოვროთ წესერად პატრიოტულად. პრიორიტეტული თქვენთვის უფრო მნიშვნელოვანი რა არის? წყალი. ხო, რომ წყალი იყოს პასტანი, მაგრამ 1 საათით აძლევენ, დილით 1 საათით საღამოთი. მაგით რა უნდა გაკეთდეს? სვეტაფორი როგორც წინათ იყო, ისე იყოს, რომ იმ ბავშვი არ გეშინდოს, გადავიდეს თავის სკოლაში ან მართალი სწორია. ხო. ეგ არის თავარი, ეგ არის ხალხის twin და ბავშვების twin. რომ თავის twin არხაინად გადავიდეს, გამოვიდეს. არ ვიცი, არ მინახია, ინფორმაციაც არ მაქვს. საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის უფროსი ამბობს, რომ მომავალი წლის მთავარი საფინანსო დოკუმენტის პირველად პროექტზე მუშაობა დასრულებულია და 15 ნოემბრამდე საკრებულოს გადაეგზავნება. როგორც ოთარ ხუტიაშვილმა გვითხრა, მომავალი წლის ბიუჯეტი 16.200.000 ლარით განისაზღვრა. მიმდინარე წლის ბიუჯეტი 13.655.000 ლარით დამტკიცდა პირველადი სახით. 2015 წლის ბიუჯეტი დამტკიცდა 13.655.000 ლარი. მომავალი წლის ბიუჯეტი 2016 წლის ბიუჯეტი მტკიცდება 16.200.000 ლარი. დაახლოებით 2.545.000 ლარით არის გაზრდილი. შესაბამისად ზრდა განიცადა სერიოზულად ინფრასტრუქტურის მიმართულებით, ანუ წინა წელს ჰქონდა 1.100.000 დამტკიცებული ინფრასტრუქტურული პროექტები, ხოლო წელს იქნება უფრო სწორედ მომავალ წელს 1.900.000, ანუ 2 მილიონამდე ასე ვთქვათ. იგივე სოციალური კუთხით რომ წავიდეთ, წინა წელს ჰქონდა 1.500.000 ლარამდე სოციალური პროგრამები, წელს გვექნება 2 მილიონამდე. მომავალი წლისთვის მთავარი პრიორიტეტი კვლავ ინფრასტრუქტურა და სოციალური სფეროა. 2016 წლის ბიუჯეტში ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის 1.900.000 ლარია გათვალისწინებული, ხოლო სოციალური საკითხებისთვის 2 მილიონი. გამგებლის პირველი მოადგილე ამბობს, რომ მთავარი საფინანსო დოკუმენტი მოსახლეობის აზრის გათვალისწინებით დაიგეგმა. სოფლებშიც და ქალაქშიც ხვდებით მოსახლეობას, გებულობთ მათ პრობლემებს და აქედან გამომდინარე გეგმავთ უკვე პრიორიტეტებს. ინტერნეტ გამოკითხვიდან გამომდინარე ჰქონდა მაგალითად შუქნიშნებთან დაკავშირებით, რომელიც ერთ-ერთ აუცილებლობას წარმოადგენს, რომ ქალაქში დამონტაჟდეს შუქნიშნები და ვფიქრობთ, რომ დაახლოებით 4 გადაკვეთაზე დავამონტაჟოთ ეს შუქნიშნები და მათი ეს ციფრის თქვა 160.000 ლარამდე იზრდება. ბიუჯეტის ფორმირების პროცესს სამოქალაქო სექტორის წარმომადგენელი გია დემურაშვილი აფასებს და ამბობს, რომ საზოგადოების ჩართულობის კუთხით მუნიციპალიტეტმა ნაბიჯები გადადგა, თუმცა ეს საკმარისი არ არის და ამ კუთხით კვლავ ბევრი სამუშაოა ჩასატარებელი. ქვემო ქართლის საზოგადოების საკონსულტაციო საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელის თქმით, სოფლის მეურნეობის კუთხით რომ იყოს გათვალისწინებული თანხები ბიუჯეტში სასიხარულო იქნებოდა. კარგი იქნება თუ ხელისუფლება გამონახავს თანხებს და ამ ორი მიმართულების გარდა კიდევ რაღაც სხვა მიმართულებებს დააფინანსებს. შეიძლება იყოს რაღაც საკითხები, რომლებიც შეეხება ახალგაზრდების პრობლემებს. შეიძლება ეს იყოს სოფლის მეურნეობაში თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვა და განვითარება. ბოლნისის მუნიციპალიტეტის საკრებულომ 2016 წლის მთავარი სტრატეგიული საფინანსო დოკუმენტი მიმდინარე წლის დეკემბრის ბოლომდე უნდა დაამტკიცოს. მანამდე კი მოხდება ბიუჯეტის პროექტის განხილვა და კორექტირება. მაშასე ჩვენ კვლავ სტუდიაში ვართ და სტუმართან ერთად განვაგრძობთ საუბარს. ჩვენ დაახლოებით თითქმის უკან მოსახლეობა ჩართული იყო ამავე პროცესებში. ანუ კონკრეტულად საიტის მეშვეობითაც იყო როგორც მოგეხსენებათ ბიუჯეტის პროექტი წარდგენილი. იღებდა მონაწილეობას მოსახლეობის ის რაოდენობა, ვისაც ინტერნეტთან მიეწვდებოდა ხელი, მაგრამ ჩვენ მე შემდგომში კიდევ განვარჩეთ ეს და მუნიციპალიტეტმა სპეციალური კითხვები დაუზადეთ. დაახლოებით 5,000 კითხვამდე გაიბეჭდა აღნიშნული კითხვები და დაურიგდათ შესაბამისად სოფლის მოსახლეობას, ხალხის და დაბის მოსახლეობას და მაქსიმალურად
რწმუნებულებისა და ჩვენი სპეციალისტების დახმარებით შეისვა აღნიშნული პრობლემები, ანუ იქ განზოგადებული იყო და ზოგადად გაწერილი იყო როგორც ინფრასტრუქტურული პროექტები, სოციალური პროექტები, აგრეთვე იყო იქ ტრანსპორტთან მომსახურების მდგომარეობა, როგორ მდგომარეობაშია ჩვენი ტრანსპორტი, რამდენად სწორად ემსახურება ჩვენი ტრანსპორტი ჩვენს მოსახლეობას, ბაღების მდგომარეობა იყო აგრეთვე დაყენებული საკითხად, რომ აი რამდენად სწორედ მიდის ჩვენი ბაღების თუნდაც ინფრასტრუქტურული პროექტები და შემდგომში მათი რეალიზაცია როგორ ხდება, აღნიშნული კითხვები დაიგებული იქნა მოსახლეობაში და შემდგომში რა თქმა უნდა უკვე მუშაობა ეს კითხვები და მოტანილი იყო უკვე დამუშავების პროცესში დამუშავებულია და ფაქტიურად ვიცით უკვე სურათი თუ რა აწუხებს ჩვენ მოსახლეობას. გასაგებია, ეხლა ცირე პაუზა ჩვენს ეთერში, რეკლამა და რეკლამის შემდეგ კვლავ დაბრუნდებით ეთერში და გავაგრძობთ გადაცემას. მეფუტკრეობის სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების მხარდაჭერის სახელმწიფო პროგრამა დაიწყო. ჩაერთე პროგრამაში აირჩიე შენთვის სასურველის კა და მიიღე ღირებულების 30%-ად. დანერგე საერთაშორისო სტანდარტები და აწარმოე ბიოთაფლი. გაერთიანდი კოოპერატივში, მიიღე სარგებელი. ავეჯი გვაქვს ხარისხიანი სანდო და საოცნებო ფასებში. მობრძანდი და გაიხარე შენაძენით. ნუ გადაიხდი ინტერნეტში ზედმეტს. მობრძანდით და პროვაიდერი ბოლნეტი შემოგთავაზებთ ყველაზე სწრაფ და ხარისხიანი ინტერნეტის 15, 20, 25, 30, 50 ვარიან პაკეტებს, თანაც ნაწილობრივი თანხის 5, 10, 15 და ასე შემდეგ ლარის დაფარვით. ჩვენ ისევ ეთერში ვართ, განვაგრძობთ გადაცემას. ბატონო ოთარ, მოდით რომ უთხრათ მოსახლეობას, როგორ ხდება სუბსიდირება ორგანიზაციას. კი ბატონო. ეგარ მოგახსენებთ, შესაბამისად, რა თქმა უნდა, სუბსიდირების მოხდიდაც გვესდება ჩვენ გადასახადები, უпросторად ხარჯები, აღნიშნული განაპირობა იგივე კომუნალურ მეურნეობაში გაზდას ტარიფებთან გაზდასთან დაკავშირებით, იმიტომ მოგესალმებათ, რომ ყველა აიპი და ყველა აბსოლუტურად ის მუნიციპალიტეტის მიერ დაფუძნებული ორგანიზაციები სუბსიდირებაზე არიან და რა თქმა უნდა მოიხმარენ ელექტროენერგია, იქნება გაზი, იქნება თუ სხვადასხვა კომუნალური გადასახადის შესაბამისად ამ კუთხით თითქმის ყველა აიპში და სპსში მოიმატა გადასახადები. დიდი მატება მოხდა აგრეთვე ბაღებში, ანუ აი საავადმყოფო აიპი განათლების პროგრამაში, კონკრეტულად ბაღებში, აღნიშნულმა ზდამ განათლება ის გარემოებაც არის, რომ წელს ექსპლუატაციაში შევიდა 4 ბაღი. ყოველწლიურად ექსპლუატაციაში 3-4 ბაღის პროექტის განხორციელება როგორც აქედან გამომდინარე, ყველა ახლად გარემონტებულ ბაღებში ირთვება შესაბამისად გათბობის სისტემები და შესაბამისად აღნიშნული გათბობის სისტემები დამოკიდებულია გაზის მოხმარებაზე და იზრდება ამ კუთხით ძალიან ბაღების ბიუჯეტი. მე კონკრეტულად გეტყვით თუ რა დოზით იზრდება, რა ქონდა წელს გარეთ რა რამდენად იზრდება ბაღების გაერთიანება. საბავშვო ბაღები, აი თანხობრივადაც გეტყვით, ესე იგი
2015 წლის ფაქტი შეადგენდა 1.254.000 ლარს, წელს გეგმა იყო განსაზღვრული 1.536.000 ლარი, ეს უნდა დავხარჯოთ ეს აღნიშნული თანხა, ხოლო მომავალ წელს გათვალისწინებულია 1.700.000 ლარი. ვუყურებთ, რომ 2014-თან შედარებით ზუსტად ეს სხვაობა, რომ იზრდება ინფრასტრუქტურა, იზრდება მომსახურება, იზრდება ბავშვების რაოდენობა და შესაბამისად ვითარდება აღნიშნული დარგი და როგორც ინფრასტრუქტურა და აღნიშნული დარგი იზრდება, ასევე რა თქმა უნდა შიგნით მომუშავე პერსონალს გადამზადება უნდა, დამატება უნდა და ასე შემდეგ. ანუ ამ ყველაფერში 1.700.000 ლარში არის გათვალისწინებული. ერთ-ერთი დიდი აიბი კულტურის გაერთიანება, აღნიშნულ აიბზეც მოგახსენებთ საკულტურო სამუზეუმო გაერთიანება, აქაც გარკვეულწილად დაგვაქვს 2014 წელთან შედარებით 778.000 ლარი ქონდა და წელს უკვე 1.400.000 ლარს ვგეგმავთ და პროექტია რა თქმა უნდა ესენი და ვფიქრობთ რომ ცოტა რაღაც დოზით კიდე გავზადოთ აღნიშნული ხარჯები სხვადასხვა მიზნებისათვის. ეს ორი ძირითადი დიდი აიბი ჩამოვიტვალეთ, რომელიც ჩვენს მუნიციპალიტეტში ფუნქციონირებს. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი აიბი და შეფასებები კონკრეტულად თუ რო გვაქვს სიახლეს უნდა გვაქვს დრო და უფრო ზუსტად რო ვთქვათ ახალი შექმნილი შეფასება ერთ-ერთი სასაფლაოების მოვა პატრონობას რომელიც უზრუნველყოფს ამ ბიუჯეტი როგორ განისაზღვრა როგორც ვიცით გასულ წელს უკვე დაგეგმილი ბიუჯეტის შემდეგ მოხდა ამ აიბის ჩამოყალიბება და წელს როგორი იქნება მათი ბიუჯეტი? კი ბატონო მოგახსენებთ ამასაც 2014-ში 14 წელს აღნიშნული აიბის შესაბამისად არ ფუნქციონირებდა. მიმდინარე წელს ჩვენ დავგეგმეთ 93.800 ლარი და მომავალ წელს ვგეგმავთ 102.000 ლარს. თითქმის იგივე პარამეტრია, მაგრამ ცოტათი მომატებულია. იქიდან გამომდინარე, რომ აღნიშნული აიბი იანვარ-თებერვლის თვეში დაიწყო ფუნქციონირება, ამიტომ მოხდა თანხის გაზრდა, რომ თანამშრომლებისთვის ყველასთვის სახელმწიფო ფონდი ყოფილიყო. შესაბამისად აღნიშნული შეპესე უფრო ორიენტირებული უნდა იყოს სამომავლოდ თავისი შემოსავლის მოზიდვით. ამ მოგეხსენებათ, რომ ამ შეპესეში ძალიან ბევრი სარიტუალო ობიექტები არის გადაცემული და შესაბამისად სამსახურმა უნდა მოახდინოს მათი რეალიზება და შემოსავლების და რა თქმა უნდა მიმართულებას. აგრეთვე ახალ აიბის მოგახსენებთ, გამწვანების სამსახური შეიქმნა. გამწვანების სამსახური შეიქმნა მაის-ივნისის თვეში დაახლოებით და აღნიშნული სუბსიდია იყო 159.000 ლარი განპირობებული. მოხდა რა თქმა უნდა სამსახურის გადაიარაღება, შეძენილი იქნა ყველანაირი საჭირო მასალები, რითაც უნდა იფუნქციონოს წესით ამ სამსახურმა და შესაბამისად მომავალ წელსაც იგივე რაოდენობით, ანუ 160.000 ლარით იგეგმება მათი ბიუჯეტი შეუფერხებლად და ნორმალური ფუნქციონირებისათვის. რაც შეეხება აუცილებლად უნდა ვკითხოთ სპორტულ კლუბებთან დაკავშირებით ეს შეეხება რა ხდა საფეხბურთო კლუბს, ამიტომ განსაკუთრებით დიდი ინტერესი ყოველთვის საფეხბურთო კლუბისკენ არის მიმართული და ამ დროს საკმაოდ წარმატებულად მოვაწეობენ ესე რომ ვთქვათ ჩემპიონატში და ამ კუთხით რა ხდება მათთან, როგორია ამ ორი ყველაზე დიდი კლუბების დაფინანსება და მე უფრო სხვა სპორტული სკოლებისკენაც რო გადავინაცვლოთ. მოგახსენებთ, მთლიანად გაერთიანებაში აბსოლუტურად სპორტული სკოლა სპორტულ სკოლაში შედიოდა როგორც საჭადრაკო სკოლა, მონა იგივე ძიუდო სკოლა და აგრეთვე თვითონ სპორტ სკოლა, რომელიც მოხდა ამ მუხლობრივად ჩაშლა ყველა სპორტული სკოლის და მუხლობრივად გავიდა ცალ-ცალკე. კონკრეტულად მოგახსენებთ, საჭადრაკო სკოლა 82.000 ლარით
დაგეგმილი იყო წლევანდელი ბიუჯეტი და იგივე პარამეტრით, მაგრამ შემდგომში ვფიქრობ რაღაც გაზდას ბიუჯეტის. რაგბის კლუბი წელს იყო 600,000 ლარი, 500,000 ლარი იყო დაგეგმილი, მაგრამ 100,000 ლარი დააზუსტეს მათ, რომ წლის ბოლომდე ყოფილიყო აღნიშნული ხარჯები. იგივე პარამეტრით არის დამტკიცებული, რა თქმა უნდა, მომავალი წლის ბიუჯეტი. საფეხბურთო კლუბი სიონი 1,460,000 ლარი იყო 2014 წლის ფაქტიური შესრულება, წელს 1,450,000 ლარია და მომავალ წელს გეგმავთ 1,200,000, მაგრამ აქაც განიცდის კორექტირებას. მომავალ წელს 1,200,000-ია. ჯერჯერობით პროექტის სახით ასეა შეტანილი, მაგრამ ჩემი აზრით კორექტირება მოხდება აქაც, იმიტომ როგორც არ ვიცი, ალბათ თავდასხმაში დახდება ეს ცენტრალური ბიუჯეტის მხრიდან მოხდეს კლუბების დაფინანსება და ამის მიხედვით ვიმოხდით თუ რას გადაწყვეტავს ცენტრალური მთავრობა. ძიუდო სკოლა მოგესალმებით წევენაც რომ გამოეყო სპორტ სკოლას და წელს 85,000 ლარის ოდენობით დაიგეგმა მათი ბიუჯეტი. აღნიშნული სკოლა ივნისის თვეში მოხდა ამ სკოლის გამოყოფა, შესაბამისად მომავალ წელს 180,000 ლარის ხარჯვა იგეგმება, რა თქმა უნდა, რომ მთლიანად წლის განმავლობაში შეეყოთ მათ ხარჯები. აგრეთვე სპორტული მოედნების და მაღლაშენახვის ხელშეწყობა იყო გამოყოფილი, მოგეხსენებათ, რომ აღნიშნული თვითონ სიონის კლუბს ჰქონდა შეთავსებული სტადიონის მონაპატრონობა, იმიტომ გამოუყავით ესეც ჩვენისგან ცალკე არის ახლა და ცალკე ამ მონაპატრონობაზე თანხები გამოყოფილი. 263,000 ლარით არის განსაზღვრული მათი ბიუჯეტი. გარემოს დაცვით ღონისძიებებისთვის თუ არის რაიმე გათვალისწინებული ადგილობრივ ბიუჯეტში და ტურიზმისთვის თუ არის კიდევ გარდა გარემოს დაცვისა ტურიზმისთვის ცალკე თუ არის თანხა გამოყოფილი თუ ეს უბრალოდ გაერთიანებულია? გაერთიანებულია და აღნიშნული საკითხებთან დაკავშირებით წერანაც მოგახსენეთ, რომ ძალიან ბევრი სამსახურია ჩვენს მუნიციპალიტეტში ჩამოყალიბებული, IP-ები, შეფასებები, კონკრეტულად კულტურის გაერთიანებაში რაღაც დონით რაღაც ღონისძიებებისთვის აქვთ მათ თანხები და იქიდან მიმდინარეობს ხარჯი. და რა თანხაა გათვალისწინებული 2016 წლის ბიუჯეტში რაიონული ადმინისტრაციული ერთეულების, აღმასრულებელი წარმომადგენლობითი ორგანოების ხელფასებისა და დანამატების წახალისებისთვის და შედარება რომ მოხდეს გასულ წლებთან შედარებით. თითქმის იგივე დონე გვაქვს ჩადებული. მოგეხსენებათ, თავდაპირველად მე აღნიშნე, რომ ბიუჯეტი და აბსოლუტურად ჩვენი ბიუჯეტის მართვა, პროცესები და განხორციელება ხდება კანონების მიხედვით. თვითმმართველობის კანონის შესაბამისად მთლიანი ხარჯების არანაკლებ 25% უნდა იყოს სახელმწიფო ფონდი მთლიანად მუნიციპალიტეტში, მაგრამ ჩვენთან იმდენად აქვს დაწეული ეს გეგმა, რომ 16%-საც არ აღემატება აღნიშნული თანხა. არამედ უთავისუფლად შეგვიძლია გამგეობას იმ კანონის შესაბამისად ჩვენ 25%-ამდე ავწიოთ შრომის არასაუბრება. მაგრამ რა თქმა უნდა ეს აწეული არ გვაქვს და აღნიშნული თანხა გადანაწილებული მაქვს როგორც სოციალურ პროგრამებში, ისე ინფრასტრუქტურულ პროექტებში. საბოლოო ჯამში მომავალი წლისთვის იგი მთლიანად შრომის არასაუბრება 2,700,000 ლარი. და ესე რა თქვა მუნიციპალიტეტში ამ ჯერჯერობით არის გეგმება ხელფასების მომატება როგორც ესე. და 2016 წლის ბიუჯეტის შემოსავლითი ნაწილის დაფინანსების ძირითად წყაროებზე რომ გვითხრათ, რა არის ძირითადი წყაროები და რამ გამოიწვია ბიუჯეტის ალებადობა თქვენ მახსოვს ერთ-ერთ ინტერვიუში თქვით, რომ საგადასახადო კოდექსში შეტანილი ცვლილების გამო და ამაზეც რო გითხრათ. 2016 წლის 1 იანვრიდან საგადასახადო კოდექსში შევიდა ცვლილება და კონკრეტულად მოგვიყვება შევიდა ცვლილება და ფიზიკურ პირთა მეწარმეებიდან გადასახადი, რომელიც მიდიოდა ცენტრალურ ბიუჯეტში, აღნიშნული გადასახადი დარჩება ჩვენს ბიუჯეტში.
შესაბამისად მე წინა კითხვაზე მოგახსენეთ, რომ საბიუჯეტო პროცესით ფინანსთა სამინისტრო პროგრამაზე მიგზავნის ჩვენ იმ ბიუჯეტის პარამეტრებს გადასახადების კუთხით თუ რა საპროგნოზო მაჩვენებლები უნდა გაითვალისწინოს პროვინციის მუნიციპალიტეტის გამგეობა. აღნიშნულ გადასახადებში შედის, რა თქმა უნდა, ის ქონების გადასახადი, რომელიც მე მოგახსენეთ, შევიდა რა თქმა უნდა საშემოსავლო გადასახადი ის წელი, რომელიც ჩვენ დარჩება და შევიდა ის დელეგირებული უფლებამოსილებისათვის, რაც ყოველწლიურად მუნიციპალიტეტს აკრება გამოეყოფა, ეს არის 305,000 ლარი. შესაბამისად, მათი წერილის შესაბამისად ჩვენ განვიხილავთ აღნიშნულ პარამეტრებს და შესაბამისობაში მოყავს რა თქმა უნდა სტატისტიკურად თუ რაიონს ბონისის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტს რა საშუალებები აქვს მომავალი წლისთვის თუ რა პარამეტრებზე უნდა გავიდეთ და რა კითხვები უნდა ავსახოთ. აქედან გამომდინარე მოხდა ამიტომაც აწევა ჩვენი ბიუჯეტის რომ 1,400,000 ლარით გაიზარდა კონკრეტულად ეს აღნიშნული გადასახადი, ანუ საშემოსავლო გადასახადი, რომელიც დარჩება ჩვენთან და რა თქმა უნდა ძირითადი გადასახადი, რაც ჩვენი მუნიციპალიტეტი სარგებლობს, ეს არის ბუნებრივი რესურსების მოსაკრებელი, წევენაც მოგახსენეთ, რომ 13,94,000 ლარით არის დღევანდელი მდგომარეობა დაზუსტებული აღნიშნული გეგმა და წლის ბოლომდე კიდევ მექნება ჩვენ ჭარბი შემოსავალი, მაგრამ ჩვენ მაინც არ უსწრებთ მომენტს და 12,500,000 ლარით გეგმავთ აღნიშნულ გადასახადს. შესაბამისად, როგორც მიმდინარე წლის ბიუჯეტი დაზუსტდა 2,150,000 ლარით აღნიშნული გადასახადი, მომავალ წელსაც ალბათ სტატისტიკურად უკვე იმ მუშაობის პროცესში, რა თქმა უნდა, RMG-ია ეს ბუნებრივი რესურსები დამოკიდებული, იქიდან გამომდინარე მოხდება ამ პარამეტრების დაზუსტება. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუდიაში მოგზაურობისთვის და იმისთვის, რომ ასე დეტალურად გააცანით მოსახლეობას ადგილობრივი ბიუჯეტის 2016 წლის პროექტი. მაშინ ასეც ვირფასო ტელემაყურებლებო, ეს გახდათ გადაცემა აქტუალური ინტერვიუ, მისი სტუმარი იყო ბონისის მუნიციპალიტეტის გამგეობის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის უფროსი. თქვენ დეტალურად გაიცანით იმ პროექტს, რაც შეადგინა მუნიციპალიტეტმა 2016 წლისთვის. თქვენ გაქვთ საშუალება და შესაძლებლობა ჩაერთოთ საკუთარი რაიონის მთავარი საფინანსო სტრატეგიული დოკუმენტის დაგეგმვარებაში. მაშინ ასე იყავით აქტიურები და მიიღეთ მონაწილეობა თქვენი რაიონის განვითარებაში. მახვამდის, კარგად გრძანდებოდეთ. მადლობა კიდევ.